ყოველწელს შოტლანდიის ვისკის ინდუსტრია 827,000 ტონა მარცვლოვანი ქერის ნარჩენის და დაახლოებით 2 მილიარდი ლიტრი წებოვანი ტკბილი სითხის თავიდან მოსაცილებლად თითქმის 900,000 დოლარს ხარჯავს. ამასის საწოლად გარდასაქმნელად ედინბურგში დაფუძნებულმა კომპანიამ Celtic Renewables ფერმენტაციის ძველი პროცესის გამოყენება გადაწყვიტა. ცოტა ხნის წინ გამართულ ჩვენებაზე ბიობუთანოლად წოდებული გამჭვირვალე სითხე ფორდის მარკის ერთ-ერთ რიგით მოდელში ჩაასხეს. It's quite fitting to use ამ ისტორიული გარბენისთვის ფორდი ძალიან შესაფერია იმის გათვალისწინებით, რომ თავდაპირველი ფორდის მოდელი T ბიოსაწვავზე მუშაობდა. ამ მანქანაში ჩასასხმელი საწვავის მისაღები ფერმენტაციის პროცესი, რომელიც ჩვენ შევიმუშავეთ, 100 წლისაა და ფართო მასშტაბით არის ნაცადი. ბენზინის ნაზავში ბიობუთანოლი შესაძლოა 15%-ით იყოს წარმოდგენილი და მანქანის საწვავის სისტემას არავითარი გადაკეთება არ დასჭირდება. ის ეთანოლთან შედარებით ნაკლებად კოროზიულია და მისი შერევა ბენზინთან ერთად დიზელშიც შეიძლება. The opportunities for us. ვისკის ინდუსტრიის ნარჩენებისგან საწვავის მიღების აბსოლუტურად უზარმაზარი შესაძლებლობები გვაქვს და ეს შესაძლოა გიგანტურ ინდუსტრიად იქცეს, რომელიც ქვეყნის ერთ-ერთ უდიდეს წარმოებას ეკონომიკურ და გარემოს დაცვის ასპექტში სიცოცხლის უნარიანობას მიანიჭებს. მომავალ წელს Celtic Renewables შოტლანდიის მთავრობის ფინანსური დახმარებით ქარხნის გახსნას გეგმავს, რომელსაც წლიურად 900 მილიონი ლიტრი ბიობუთანოლის წარმოება ექნება. თუმცა იმის გათვალისწინებით, რომ შოტლანდიის ვისკის ინდუსტრია ნარჩენებისგან საწვავის წარმოების ასმაგად გაზრდისთვის საკმარის ნედლმასალას ქმნის, პოტენციალი ბევრად დიდია.